შეგახსენებთ, რომ New Models-ი დაახლოებით წარმატებით სააგეთ, რომელიც პროფესიული ნიშნია, რომელიც პროფესიული ნიშნით მუდამ გამოირჩევა. ეს ჩვენი შეფერდის მიზეზი გახლავთ საანგარიშო ღონისძიება, სადაც ჩვენი აღსაზრდელები შემოგთავაზებენ შემაჯამებელ ნომრებს. მას ასე, წარმატებები გვისურვო თვითონ მათგანს და თქვენს წინაშე დასწრებიან სახელოვნებო სტუდია „მარიას“ აღსაზრდელები. ცეკვა ჩა ჩა ჩა. გამოთქმევით.
my reality. Irony. You won't find out what has been killing me. Can't you see me? It breaks my heart cause I know you're the one for me. Can't you see? სამოდელოს აგენტონი უმოდელსისა და მასთან არსებული სახელოვნებო სტუდიების ანგარიშში ღონისძიება, სადაც როგორც ყოველთვის უმაღლესი კატეგორია აჩვენეს სახელმწიფოებმა და ძალიან წარმატებით დასრულდა ეს ღონისძიებაც. მიუხედავად მათი ასაკისა, მათი პროფესიული ზრდა უკვე აღსანიშნავია ამ წლის ბოლოსაც. მე თითოეულ მათგანს უსურვებ წარმატებებს და ახალი სასწავლო წლიდან ზუსტად ვიცი, რომ ახალი სიურპრიზებით ბრუნდებიან. გამარჯობათ. როგორც ყოველთვის წელანდელმა წელმაც ანშლაგით ჩაიარა. მე ბედნიერი ვარ
რომ ჩემი შვილი ამ სტუდიის აღსაზრდელია. მივემგზავრებით ბულგარეთში, მრავალი წარმატებები გვაქვს, გვაქვს ფილიალები, აფრიკის ფილიალი, მობრძანდით სექტემბრიდან გელოდებით. ჩემი შვილიც გააგრძელებს და კიდევ ბევრი შვილები მინდა რომ მოვიდეს და ეს სიამოვნება მიიღოს ყველა. მოგესალმებით. დღევანდელი გამოსვლა იყო ულამაზესი, ბავშვები არიან ძალიან ლამაზები. უღრმესი მადლობა ქალბატონ თაკო გიგაურს ასეთი ჩვენებებისთვის. ყოველთვის წარმატებული არის, რა თქმა უნდა, სტუდია, თაკო გიგაურის სტუდია. მადლობა დიდი.